Fighting out of the blue corner, a mixed martial artist holding a professional record of 5 wins and 4 losses. He stands 175 centimeters tall, weighs in 80 kilos. Fighting from Krakow, Ukraine, representing Maximus MMA team, Stanislav Shaputas! And now, introducing his opponent, fighting out of the red corner, a mixed martial artist holding a professional record of 9 wins and 4 losses. He stands 175 centimeters tall, weighs in 82 kilos. Fighting from Tashkent, Uzbekistan, representing Usmanov Combat System, Adilkhan Trampling Kamolov. And when the action begins, your referee in charge of the octagon, Mr. Jarji Nonashvili. ჯარჯი ნონაშვილი დაემატება მესამე პიროვნებად ამ ორთაბრძოლაში. ეს ბრძოლა ამ ქარდზე არის ერთადერთი, სადაც ორი უცხოელი დაუპირისპირდება ერთმანეთს. ჩვენ შეგვიძლია ნეიტრალურები ვიყოთ და უბრალოდ ვისიამოვნოთ ამ ბრძოლით. ულამაზესი დარტყმა ცადა აქ. კამოლოვმა. ზოგადად მისი სტილი ძალიან სანახაობრივია, როგორც მიწაზე, ასევე დგომში. აქ შემხვედრი მუხლი, რომელიც აღწევს მიზანს. ფეხში შევიდა შაბოლტოსი. თუმცა იცავს ჯერჯერობით კარგად თავს. ვნახოთ თუ მიიყვანს ტეიქდაუნს ბოლომდე, თუმცა აქ ქონდა არმბარზეც გადავიდა აქ ძალიან სწრაფად. კამოლოვი ვნახოთ თუ იპოვის საკმარის სივრცეს და გაჭიმავს ხელს. გამოანთავისუფლა მისი ხელი კამოლოვმა და მოახერხა სტანისლავმა გამოძრუნვა. გარდშია ეხა კამოლოვი, ვნახოთ როგორ შეუკლავს მიაყენებს ქვემოდან. ალბათ დარტყმებს. ცდილობს გადავიდეს საიდ კონტროლში. შეუძლია გააქტიურდეს ახლა სტანისლავს. კი, შაბოლტოსმა აქ უნდა მიაყენოს რამენაირად ზიანი ხელებით. გადავიდა. ტოპმაუნტზე დაუთმო აქ ზურგი კამოლოვმა, თუმცა ეს გეგმის ნაწილი იყო, რადგან უკეთეს პოზიციაში აღმოჩნდა და გადავიდა აქ ფეხის მტკივნეულზე. და აქ პუბლიკაზე მუშაობს კამოლოვი და დანებდა, ბრავო! ქუსლის მტკივნეულით დაასრულა ბრძოლა, თუმცა მანამდე სერიოზული ტრეშ თოქი მოუწყო ვერბალურად და არავერბალურად. მეტოქეს. შემოგთავაზა პუბლიკას საკმაოდ სახალისო დადგმა. ძალიან გახარებულია ამ გამარჯვებით, თანაც საკმაოდ დამაჯერებელი იყო მისი გამარჯვება. როგორც კი დაუფიქსირა ორივე ფეხით მარცხენა ქვედა კიდური მეტოქეს, უკვე დარწმუნებული იყო ამ საბმიშენის სისრულეში მოყვანაში. თითქმის ვერაფერი დაუპირისპირა შაბოლტასმა და შედეგიც სახეზე არის, პირველივე რაუნდში მოახერხა კამოლოვმა მისი დაფინიშება. All right, in the very first round, the referee has called a stop to this contest for the winner by submission from heel hook, Adilson Trampolin Kamolov. ვულოცავთ ოდლინ კამილოვს ამ დამაჯერებელ გამარჯვებას. მართლაც ულამაზეს სტილში შეასრულა საბმიშენი. Assalomu alaykum hammaga. Gruziya, assalomu alaykum! თავის ენაზე მიმართავს ეხლა გულშემატკივარს. Ona, biz udaladik. Oqqo'rg'on, assalomu alaykum. Toshkent viloyati Oqqo'rg'on. Bilmasanglar bilib olinglar. Ichki ishlar vazirligi, assalomu alaykum. GAI akalar, yo'lda to'xtatganda xudo xohlasa zo'r suhbatlashamiz. Boringlarga shukur, sizlar bormisiz? Tinchmisiz? Xo'p, Nurislom aka trenerim, kattakon rahmat sizga. Xurshid aka, Said Azim aka, men trenerlarim nomer 1. Alfraganus universiteti, assalomu alaykum. Assistent. Ko'rinar ko'rinmas болевой bo'ldi bugun. Xo'p, Raisboy nomer 1. Raisboyning muxlislari ham nomer 1. O'zi ham MD Digital komanda. Xo'p, internet olamidagilar kuratorni bilgan biladi, bilmagan o'zi biladi. Xo'p, men Yevropadaman. Endi bu yog'iga faqat shu yerda jang qilamiz. Max Fight Liga. Kimni bersang tayyorman. Men shu yerdaman. Rahmat, O'zbekiston number 1. Ассаламу алейкум, Грузия, Тбилиси. Я переведу сейчас его слова. Он говорит, что очень рад своей победе. Всем спасибо своим родным, близким, кто помогал, кто подготавливался к этому бою. И он готов драться с любым, кто даст Макс Файт ему без разницы, кого они дадут, с ними будет драться. Bundan oldin bizni Ulug'bek aka starshi bratimiz urishdi. U bilan jang qilgan bola bor edi, Emil degan. O'sha Gold bilan tushgan bolani akasi. Qani o'sha bola chiqsin, chaqiruv tashladi bizga o'sha kuni ham tashladi, bugun ham tashladi. Men tayyorman. Ждем бойца с Азербайджана. Я готов с ним стать на face-to-face. Выходи сюда. და აი შეპირებული face-off-იც გამოიწვია მან მუსტაფაევი. ამ ორ მებრძოლს შორის არსებობს რაღაც დაძაბულობა. ახლა კი სურვილი აქვთ, რომ იბრძოლონ, როგორც ჩანს, სამომავლოდ. ყოველ შემთხვევაში მებრძოლი ჩემს მარცხნივ იწვევს ამ ბრძოლის გამარჯვებულს. Face to face. Давай, face to face. აი როგორც მოსალოდნელი იყო, კიდევ პატარა დაძაბულობა არის მათ შორის. ამ შემთხვევაში საერთოდ არ იყო ინიციატორი ამინ მუსტაფაევი დაძაბულობის, თუმცა მისი ყველა face-off-ი. მუსტაფაევმა დღეს დაამარცხა მებრძოლი აკაშევი, რომელიც არის იგივე გუნდის წარმომადგენელი, რაც კამილოვი. შესაბამისად, მათ შორის ეს დაძაბულობა მათ ბრძოლამდე იქნება და შენარჩუნება. იმედია მათ ბრძოლას ძალიან მალე შემდეგ Max Fight-ზე ვნახავთ. თუმცა ასევე საინტერესო იქნებოდა ტრილოგიაც, რადგან ამინ მუსტაფაევს და ულუგბეკ აკაშევს გამარჯვებების რაოდენობა 1-1-ზე აქვთ. ვნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ორგანიზაცია.